ოთხშაბათს ტრადიციულ დროს TV პირველის ეთერში აქტუალური თემები და მამოტივირებელი ნარატივი. ამჯერად სატელევიზიო პლატფორმა ქალების ნარატივის სტუმრების ბლოკში ეთმობა ექიმს მედიცინის აკადემიურ დოქტორს მაკაბულეიშვილს და საქართველოს საკაბელო ტელევიზიების კავშირის აღმასრულებელ დირექტორს თეონო ბერუაშვილს. ეს ქალების ნარატივია. ვანცელ აღიძესთან ერთად. ბიზნეს მედია საქართველო. M კვადრატი. წარმოგიდგენთ. ოთხშაბათი 19 ივლისი აქტუალური და მიმდინარე მოვლენები, სარფიანი ბიზნეს გარიგებები, მაგალითად შოტლანდიაში კუნძული ალვა იყიდება, რომელიც 1.8 ჰექტარია. ამაზე მოგვიანებით, მანამდე შეგახსენებთ ეს ქალების ნარატივი, ვნახოთ გადაცემის ანონსი კიდევ ერთხელ. ოთხშაბათს ტრადიციულ დროს TV პირველის ეთერში აქტუალური თემები და მამოტივირებელი ნარატივი. ამჯერად სატელევიზიო პლატფორმა ქალების ნარატივის სტუმრების ბლოკში ეთმობა ექიმს მედიცინის აკადემიურ დოქტორს მაკაბულეიშვილს და საქართველოს საკაბელო ტელევიზიების კავშირის აღმასრულებელ დირექტორს თეონო ბერუაშვილს. ეს ქალების ნარატივია. ვანცელ აღიძესთან ერთად. მიმდინარე მოვლენები დავიწყოთ გადაცემა 19 ივლისს 19 საათზე, ანუ დღეს აღმაშენების გამზირზე ქართულთა მარშის ორგანიზატორების წინააღმდეგ ქალის გაუპატიურების ღია მუქარის გამო ქალთა სოლიდარობის მარში გაიმართება. დემონსტრანტები რკინიგზელთა კულტურის სახლის წინ შეიკრიბებიან და უთანასწორობის ძალადობისა და ჩაგვრის წინააღმდეგ სოლიდარობის მარშს გამართავენ. აქციის მონაწილეების მოთხოვნები ასეთია: დაისაჯონ მოძალადეები, რომლებიც ჯგუფური გაუპატიურებით ემუქრებოდნენ ქალს, მივიღოთ კანონი სექსუალური შევიწროების წინააღმდეგ და პოლიტიკური პარტიები ღიად გაემიჯნონ ძალადობას და ფაშიზმს. მოუწოდებთ მედია შეწყვიტონ სიძულვილის ენის და ფაშისტური რიტორიკის ტირაჟირება და არ მიიწვიონ გადაცემებში ის ადამიანები, რომლებიც გამოირჩევიან ძალადობრივი მოწოდებით. პარიზში გადავინაცვლოთ 14 ივლისს საფრანგეთის დედაქალაქ პარიზში ეიფელის კოშკთან ბასტილიის დღისადმი მიძღვნილი კონცერტი გაიმართა, როგორც გუშინ აღვნიშნეთ, როგორც გაირკვა. ღონისძიებაში მონაწილეობა ქართველ პიანისტ ხატია ბუნიათაშვილსაც შესთავაზეს, თუმცა მან უარი გერგიევის გამოთქვა, რომელიც კონცერტს დირიჟორობდა. ინფორმაციას ამის შესახებ პიანისტის დედა ნატალია ბუნიათაშვილი ავრცელებს. ამით მან გააპროტესტა საფრანგეთში ადამიანების უფლებების დამცულ ქვეყანაში გერგიევის მოწვევა, რომელმაც ცხინვალში იდირიჟორა რუსეთის ჯარისთვის, რომელმაც სირიაში იდირიჟორა ასადისთვის. ეს გაუპროტესტა ხატიამ ფრანგებს, როგორ კადრულობს საფრანგეთი, როგორ აყენებს შეურაცხყოფას ადამიანის უფლებების დამცულ ქვეყანას გერგიევის მაესტროს მოწვევით, წერს ნატალია ბუნიათაშვილი. შეგახსენებთ, ბუნიათაშვილმა განცხადება ვალერი გერგიევის შესახებ ერთ-ერთ გერმანულ გადაცემაში მანამდეც გააკეთა, სადაც საუბრობდა გერგიევისა და პუტინის მეგობრობაზე. ქართულმა პიანისტმა ანა ყიფიანმა მსოფლიოს ერთ-ერთ უმსხვილეს მუსიკალურ კომპანიასთან კონტრაქტი გააფორმა, როგორც ანა ყიფიანმა art news განუცხადა, აღნიშნული კონტრაქტი მას ახალ შესაძლებლობებს და შემოქმედებითი დიაპაზონის გაფართოების შანსს აძლევს. ახალგაზრდა მუსიკოსი მარტში პარიზში გამართული კონკურსის ლაურეატი გახდა. აღნიშნულ ღონისძიებაზე იმყოფებოდა იან ოლივერიც, რომელიც სარტიმედიოს პრეზიდენტი და დამფუძნებელია. სწორედ აქ შედგა ქართული მუსიკოსის და ოლივერის შეხვედრა. ანა ყიფიანს თანამშრომლობა პირადად იან ოლივერმა შესთავაზა. შესაბამისი კონტრაქტი უკვე გაფორმებულია და ძალაშია, სწორედ იან ოლივერი იქნება ანას მენეჯერი. საქართველოში სახელმწიფო ვიზიტით მყოფი უკრაინის პრეზიდენტის პეტრო პოროშენკოსა და პირველი ლედის დახვედრის ოფიციალური ცერემონიის შემდეგ მაკაჩიჩუამ პრეზიდენტის სასახლეში უკრაინის პირველი ლედის მარინა პოროშენკოს ჩაიზო უმასპინძლა. როგორც ინტერპრეს ნიუს პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან აცნობეს, მაკაჩიჩუამ და მარინა პოროშენკომ ხალხებს შორის მეგობრობის კულტურული ურთიერთობების განვითარების მნიშვნელობაზე ისაუბრეს და სამახსოვრო საჩუქრები გაცვალეს. მაკაჩიჩუამ მარინა პოროშენკოს ცნობილი ქართველი მხატვრის რუსუდან ფეტუიაშვილის მიერ მოხატული შარფი უსახსოვრა, ხოლო
ხოლო მარინა პოროშენკომ უკრაინული ტრადიციული ქარვის სამკაული. ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის ტერეზა მეის რეიტინგი რეკორდულად დაეცა. ინფორმაციას გამოცემა The Independent Opinion-ის გამოკითხვის შედეგებზე დაყრდნობით ავრცელებს. გამოკითხვის შედეგებით ტერეზა მეის მუშაობას დადებითად გამოკითხული ბრიტანელების 30% აფასებს, ხოლო 51% უარყოფითად. გამოკითხვის თანახმად ტერეზა მეის კონკურენტის ლეიბორისტების ლიდერის ჯერემი კორბინის მუშაობას მხარს ბრიტანელების 41% უჭერს, ხოლო 37% მის საქმიანობას არ იწონებს. ამავე დროს გამოკითხვის თანახმად ბრიტანეთის მოსახლეობის 36%-ს მაინც სჯერა, რომ ტერეზა მეი პრემიერ-მინისტრის თანამდებობისთვის შესაფერისია, ხოლო გამოკითხულთა 33%-ს მიაჩნია, რომ ეს როლი უფრო ჯერემი კორბინს შეეფერება. კონგრესის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური სარეზერვო სააგენტოს ხელმძღვანელი ჯანეტ იელენის სენატის საბანკო კომიტეტის წინაშე წარდგა, სადაც სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, რომ პრეზიდენტ დონალდ ტრამპის მიზანი, რომელიც ქვეყნის ეკონომიკის 3%-იან ზრდას ითვალისწინებს, ძნელი მისაღწევია. ტრამპმა პირობა დადო, რომ შეერთებული შტატების ეკონომიკის ზრდის ტემპს 3%-მდე გაზრდიდა. ეს ბოლო 70 წლის საშუალო მაჩვენებელია. ამ მაჩვენებლის მიღწევაში მას საგადასახადო სისტემის რეფორმა უნდა დახმარებოდა. კარგი იქნებოდა თუ ამ მიზანს მივაღწევდით, მაგრამ ვფიქრობ, ეს ძალიან გაგუჭირდება, განაცხადა იელენმა. მისივე თქმით, 3%-იანი ზრდის მისაღწევად ბევრი რეფორმის გატარებაა საჭირო. ეს ეხება როგორც საგადასახადო სისტემას, ასევე განათლების სფეროსაც, რაც შრომის პროდუქტიულობის ამაღლებას უწყობს ხელს. და დაანონსებული ინფორმაცია, შოტლანდიაში კუნძული ალვა იყიდება, რომელიც 1,8 ჰექტარზეა, მისი საწყისი ფასი 4,25 მილიონი ფუნტია. ამის შესახებ გამოცემა ტელეგრაფი წერს. კუნძული ალვა ჰებრიდის არქიპელაგის სიდიდით მეორე კუნძულია, მისი ფართობი 1,8 ჰექტარია, როგორც უკვე აღნიშნეთ, სიგრძე 12,7 კილომეტრი, სიგანე კი 4,2 კილომეტრია. კუნძული 70 წლის განმავლობაში პირველად იყიდება. ალვაზე მდებარეობს 1950-იან წლებში აშენებული სახლი, ეკლესია, რესტორანი და უძრავი ქონების კიდევ 8 ობიექტი. არჩეულებრივი გარიგება ვფიქრობ დილიდან. მოდის ინდუსტრიაში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი დიზაინერის მანოლო ვლანიკის ავტობიოგრაფიული ფილმის ტრეილერი უკვე გამოვიდა. ფილმი აგებულია მისი კოლეგებისა და მეგობრების ინტერვიუებით, მათ შორის მოხვდა გამოცემა Vogue-ის მთავარი რედაქტორი ანა ვინტური, მომღერალი რიანა, მოდელი კარლ კლოსი და ნაომი კემბელი. ფილმის მსოფლიო პრემიერა მიმდინარე წლის 15 სექტემბერს ნიუ-იორკში არის ჩანიშნული, თუმცა მანამდე ერმიტაჟის მთავარ ოფისში მანოლოს ფეხსაცმელების გამოფენა გაიმართება. სახელწოდებით მანოლო ვლანიკი, ანუ ფეხსაცმელები, როგორც ხელოვნების ნიმუში. გამოფენა გაყიდვაზე ჯამში 200 ფეხსაცმელი იქნება წარმოდგენილი, მათგან 30 კი თავად დიზაინერის ხელით არის მოხატული. სონის მსოფლიო ფოტოგრაფიის დაჯილდოება არის ერთ-ერთი უდიდესი შეჯიბრი ფოტოგრაფიის სფეროში. მისი დაწყებიდან 10 წლის განმავლობაში მასში მონაწილეობა მიიღო მილიონზე მეტმა მსურველმა. კონკურსი ტარდება 4 განსხვავებული მიმართულებით. ფოტოგრაფები ეჯიბრებიან კონკურსში მონაწილეებს მშობლიური ქვეყნიდან, მიუხედავად იმისა, თუ 10 კატეგორიიდან რომელში იყო გაგზავნილი ესა თუ ის ფოტო. სხვადასხვა კატეგორიების გამარჯვებულები სახლში დაბრუნდნენ ფულადი პრიზებით და სონის ციფრული აღჭურვილობით. ზოგი მათგანის ფოტო კი სონის გამოფენის ნაწილიც გახდა. Smartphone-ებზე გადავინაცვლოთ, smartphone-ების დამსახურებით დღეს თითქმის ყველა ადამიანი აურაცხელი რაოდენობის ფოტოს იღებს, თუმცა ყველაზე დიდი ცვლილება ფოტოს შენახვასა და გაზიარების კულტურაში შეინიშნება. ღრუბლოვანი სერვისები გვაძლევს საშუალებას ფოტო შევინახოთ, ხოლო სოციალურ ქსელში ადამიანები ფოტოებს თავის მეგობრებს, ნაცნობებსა თუ მიმდევრებს უზიარებენ. შესაბამისად, ფოტოს დაბეჭდა და მისი ალბომებში ჩაწყობა თანდათანობით წარსულს ჩაბარდა, თუმცა Business Insider-ის მიხედვით არაფერი შეედრება დაბეჭდილ ფოტოს, რომელიც ხელში შეგვიძლია ავიღოთ, ჩამოვკიდოთ კედელზე, მივიკრათ მაცივარზე, გავუგზავნოთ მეგობარს და ასე შემდეგ. მეორე მხრივ, ხარისხიანი ფოტოების დაბეჭდვა საკმაოდ ძვირი სიამოვნებაცაა. კოდაკმა მომხმარებელს აღნიშნული პრობლემა შემდეგი ნოვაციით გადაუწყვიტა. შეიძლება ასე ითქვას, კომპანიამ შექმნა მცირე ზომის Wi-Fi კავშირის მქონე ფოტოპრინტერი, რომელიც smartphone-სა და ტაბლეტზე მიერთების შემთხვევაში საუკეთესო ხარისხის ფოტოს დაბეჭდვის საშუალებას იძლევა. კოდაკის ფოტოპრინტერი კომპაქტურია და დიდ ადგილს არ იკავებს. მისი შეძენა კი სულ $99 არის შესაძლებელი. აი ასეთი მნიშვნელოვანი მიმდინარე მოვლენები და სიახლეები არ ჩამორჩებით არც ერთ მიმდინარე მოვლენას ცხადია და ვართ მოვლენების ეპიცენტრში. რამდენიმე წამში სტუმრების ბლოკის დროა ქალების ნარატივის სერიალში სტუდიაში წარმატების მაგალითები ნარატივით მალე. ჯილ ელენ აბრამსონი პირველი ქალი 160 წლიანი ისტორიის მქონე გაზეთის The New York Times-ის ყოფილი აღმასრულებელი რედაქტორი. ჟურნალისტი გავლენიან გაზეთს 1997 წელს შეუერთდა. აღმასრულებელი რედაქტორის პოზიციაზე კი 2011 წელს დაინიშნა, თუმცა 3 წელიწადში ის თანამდებობიდან გაათავისუფლეს. ერთი კვირის შემდეგ, რაც გავლენიანი გამოცემის მთავარი რედაქტორი ჯილ აბრამსონი დაითხოვეს, იგი სიტყვით გამოვიდა Wake Forest-ის უნივერსიტეტის გამოშვების ცერემონიაზე. მან განმარტა თუ როგორ უნდა მიიღო უარი და როგორი სიმტკიცით უნდა შეხვდე მას. გაზეთის ერთ-ერთი გამომცემელი ამბობს, რომ აბრამსონი მისი მენეჯმენტის სტილის გამო შეცვალეს. The New York Times-ამდე ჯინ
წინ ელენი მუშაობდა The Wall Street Journal-ში, როგორც საგამოძიებო ჟურნალისტი და ბიუროს ხელმძღვანელის მოადგილე. 2012 წლის Forbes-ის მონაცემებით, ყველაზე ძლიერი ქალების რეიტინგში ჯილ ელენ აბრამსონი მეხუთე ადგილს იკავებს. The New York Times-ში აბრამსონის თვიური ანაზღაურება $100,000 ამერიკული დოლარი იყო. მარისა მაიერი, Yahoo-ს დირექტორი. ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად არ ეკუთვნის Yahoo-ს ლიგას. მეტიც, Google-ის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი 13 წლის განმავლობაში სწორედ ამ კომპანიას თვლიდა მთავარ კონკურენტად. ყველას გაუგვირდა, როგორ მოიკრიბა გამბედაობა წარსულში. ლიდერმა და ახლა უკვე მისუსტებულმა Yahoo-მ გასულიყო კავშირზე მაიერთან და გადმოებირებინა კიდეც. Google, Gmail, Google Maps, Google Earth ეს მარისა მაიერის წარმატებული პროექტების მხოლოდ მცირე ჩამონათვალია. Google იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც თანამშრომლობა შესთავაზა ახალგაზრდა ინჟინერს სტენფორდის უნივერსიტეტის წარჩინებით დასრულების შემდეგ. მაშინ Google-ში მხოლოდ 19 ადამიანი მუშაობდა და ისიც ყველა მამაკაცი. როდესაც მარისა მაიერმა მიიღო Yahoo-სგან შემოთავაზება, არ დამალა, რომ ორსულად იყო. არც ერთი აქციონერი ფეხმძიმე ქალის წინააღმდეგ არ წასულა და ის ერთხმად დაამტკიცეს კორპორაციის გენერალურ დირექტორად. მაიერმა 2015 წელს ჯამში $26 მილიონი გამოიმუშავა. Yahoo ინვესტორების ზეწოლის ქვეშ იმყოფებოდა. კრიზისში მყოფმა კომპანიამ აქტივების გაყიდვის ინიციატივა, დასაქმებულთა რაოდენობის შემცირება და გენერალური დირექტორის მარისა მაიერის ცვლილება დააყენა დღის წესრიგში. რადგან 2016 წლის პირველ კვარტალში კომპანიის ზარალი $99 მილიონი იყო, მაშინ, როდესაც გასულ წელს ამავე პერიოდში კომპანიის მოგებამ $21 მილიონი შეადგინა. Yahoo-მ დაახლოებით 10-მდე რეალური შეთავაზება მიიღო კომპანიის შესყიდვასთან დაკავშირებით და შეთავაზებული წინადადების ჯამი 4-დან $8 მილიარდამდე მერყეობდა. მარისა მაიერის გენერალურ დირექტორად დანიშვნის გადაწყვეტილების მიღებით კომპანიას იმედი ჰქონდა, რომ მაიერი შეძლებდა ერთ დროს წამყვანი ინტერნეტ კომპანიის აღორძინებას, თუმცა მოგვიანებით ინვესტორებმა მკაცრად გააკრიტიკეს მაიერის პოლიტიკა და განაცხადეს, რომ მას არ გააჩნია კომპანიის განვითარების მკაფიო გლობალური სტრატეგია. გაჩნდა მოლოდინები, რომ ის მალე დატოვებს პოსტს. დღეს მარისა ბიზნესის 50 გავლენიან ქალბატონს შორის მოწინავე პოზიციებს იკავებს. არის Walmart Stores დირექტორთა საბჭოს წევრი და რამდენიმე კომერციული პროექტის დირექტორი. პროფესორი, ექიმი, მედიცინის აკადემიური დოქტორი, რომელიც მზად არის დიდი გამოცდილება და საინტერესო ნარატივი გაგვიზიაროს, უამრავი ჯილდო და სიგელი მის მიერ განხორციელებული პროდუქტიული და მნიშვნელოვანი პროექტების ხაზგასასმელად, რომელსაც თავად ისაუბრებს. მაკაბულეიშვილი, ექიმი, მედიცინის აკადემიური დოქტორი, როგორც უკვე აღნიშნა, ნარატივით სტუდიაში. მოგესალმებით, მაკა, უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან საინტერესო დიალოგი გველის, იმიტომ რომ მოკლე ხანში, მე ასე დავარქმევდი მაინც, ძალიან ბევრი რამის მოსწრება შეძელით და კიდევ ხორციელდება უამრავი მიმდინარე პროექტი. 65 გასვლა აქედან მინდა მაინც დავიწყო. არც კი ვიცი საიდან დავიწყო, უამრავი სამეცნიერო ნაშრომი, ახლა რომელიც გრძელდება ასე ორჯერ დოქტორანტურა, ესეც ხაზგასასმელად. თუმცა, გადავინაცვლოთ 2013 წელს 65 გასვლა რეგიონებში, 42,000-ზე მეტი პაციენტი, რამდენადაც ვიცი, სრულიად უფასოდ. მოგვიყევით ამ პროექტის შესახებ, რომელმაც დიდი აღიარება და სწორედ ჯილდოები მოიპოვა და რაც მთავარია, მნიშვნელოვანი საქმე გაკეთდა. მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი დღისათვის და ჩემი მოწვევისათვის სტუდიაში. ნამდვილად მე ვთვლი, რომ უპრეცედენტო იყო ეს პროექტი, ახლა საკუთარ პროექტზე საუბარი ცოტა რთული. არა, სწორედ ამისთვის ხართ აქ, რომ საკუთარ პროექტებზე ისაუბროთ. ჩვენ მაგალითები გჭირდება, დიახ? ყოველთვის არასოდეს არ მიყვარს ზედმეტი საუბარი, უფრო მეტად მიჩვენია, რომ გაკეთდეს საქმე. 2013 წელს რაღაც გარკვეული პერიოდი მე მომიწია უცხოეთში ჩემი კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით ყოფნა, კერძოდ გერმანიაში გახლდით და ყველანაირი შანსი მქონდა მე იმისთვის, რომ გერმანიაში დავრჩენილიყავი და მინდა სიმართლე გაგიმხილოთ, ეხლაც მაქვს ამისი რეალური მოწვევა და შანსი. ნამდვილად წარმატებული იყო იქ ჩემი ყოფნა, მე ნამდვილად ძალიან დიდი გამოცდილება შევიძინე, მაგრამ არ ვიცი როგორ მოხდა, გადაწყვეტილება მივიღე, რომ უკან დავბრუნებულიყავი და როდესაც ეს არის მთავარი, რატომ გადაწყვეტეთ ცოდნის რეალიზება საქართველოში? რატომ იცით, აი როდესაც იქ ვიყავი, კიდევ ვიმეორებ, არაჩვეულებრივი გარემოში ვიყავი, არაჩვეულებრივი კოლექტივი
დაბდუად არანაირი პრობლემა არ მქონდა, გამოცდად ჩავაბარე, უცხოენის გამოცდად ჩავაბარე, მაგრამ ალბათ იყო ის რაღაცა შინაგანი, რომელმაც მე მთხოვა, რომ მე აქ დავბრუნებულიყავი. ხანდახან ჩემ თავს კიდეც ვეკითხები, რომ ეს როგორ მოხდა, რატომ ხდება ეს ყველაფერი, რაც დღეს ხდება, მაგრამ ეს საბედნიეროდ ხდება. ჩვენ სასიკეთოდ თან. დიახ, სასიკეთოდ და ალბათ ბევრი იმ ადამიანის სასიკეთოდ, რომელსაც ძალიან გაუხარდა ჩემი დაბრუნება და რომლისთვისაც მე სულ ცოტა პატარა რაღაცა წული მაინც შევიტანე მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებაში და არა მარტო ჯანმრთელობის, ზოგადად სულიერი მდგომარეობის და ადამიანური ურთიერთობების ჩამოყალიბებაში. ექიმის კიდევ ერთი პრეროგატივაა, სწორედ სულიერების მოგვარება, ასე დავარქვა და შემდეგ უკვე ჯანმრთელობის. ეს ურთიერთკავშირშია დამეთანხმებით ალბათ მაგა, ხო? როდესაც შეუძლებელია, რომ შეუდგები მკურნალობის პროცესი, ის აუცილებლად ეფექტური იქნება. 42,000 პაციენტი კიდევ ერთხელ მინდა სწორედ ეს ამბავი მოგვიყვეთ, როგორ მოხდა და ეს პროექტი, რომელიც საკმაოდ მასშტაბური გახდა და რომელიც გრძელდება, როგორც ვიცი, მიმდინარე პროექტებშიც არის. დიახ, ეს პროექტი გრძელდება, მაგრამ უკვე უფრო მეტად დაიხვეწა და ჩემი შექმნილია თვითონ ეს ყველაფერი, მე თვითონ გავაკეთე ამის მონახაზი, მე თვითონ წარმოვიდგინე რა უნდა გაგვეკეთებინა, ეს პროექტი გრძელდება და მე ცოტა ხანში მალე შემოგთავაზეთ ოქტომბერში უფრო გაფართოებულს, რამდენადაც აქ არ შემიძლია ეს არავნიშნო, უფრო მნიშვნელოვანია ის თემა, რომ ეხლა უკვე ჩვენთან ერთად ჩართულია ახალგაზრდები და განსაკუთრებით სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო პირველ კურსზე უკვე ადამიანს, როდესაც ახალგაზრდას, როდესაც უკვე იმისი სურვილი აქვს, რომ მას უნდა რომ ადამიანს დაეხმაროს, ადამიანური თვისებები მათში უფრო მეტად გამოვლინდეს, რა თქმა უნდა, ისინი ძალიან კარგი ექიმები დადგებიან და ძალიან დიდი მომავალია. აი მე რასაც უყურებ ხოლმე ამ ახალგაზრდებს, მე ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ ყველანაირად გამართლებულია ეს, იმიტომ არის გამართლებული, რომ პირველ რიგში ჩვენ ადამიანებს ვეხმარებით და მეორე ის, რომ ეს ახალგაზრდები არიან ჩართული ამ პროგრამაში და რა თქმა უნდა, უფრო მეტი კეთილის საქმე კეთდება ნაბიჯების წინ. სომხეთის ტელევიზიამ გადაიღო ფილმი თქვენზე, რა შეხებოდა ეს? დიახ, აი სომხეთის ტელევიზიამ ზუსტად იმაზე გადაიღო ფილმი, რაც ჩვენ ვისაუბრეთ, რაც კითხვაც თქვენ მე დამისვით 2013 წელს როგორ დავიწყეთ პროექტი, სულ ორი წინადადებით ვიტყვი პროექტი. მე წარმოვიდგინე, რომ მე ვიყავი საჭირო გავსულიყავი რეგიონებში, განსაკუთრებით დავიწყე სიარული მაღალმთიან რეგიონებში. ეს იყო აბსოლუტურად ჩემი სახსრებით, მაგრამ მე გვერდში დამიდგა ჩემი უამრავი მეგობრები, კოლეგები, არ შემეძლია არ ვახსენო ის კლინიკა, რომელ კლინიკაშიც მე ამდენი წლის განმავლობაში ვმუშაობ, 23 წელია მე ვმუშაობ რესპუბლიკურ საავადმყოფოში. ჩემი კოლეგები მათ თქმაც კი არ დასჭირდა დამიდგნენ გვერდში და ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ მაღალმთიან რეგიონებში, ისეთ რეგიონებში რამოდენიმეჯერ გქონდა იქ ჩასვლა, როგორც არის პანკისის ხეობა, როგორც არის ფშავ-ხევსურეთი, ჭიათურის მაღალმთიანი სოფლები. აი რა გითხრათ, შემიძლია პრაქტიკულად გითხრათ, რომ მთელი საქართველო მაქვს ფეხით მოვლილი და გასაკვირი და საყვარელი თემა ის არის, რომ მე როდესაც მივდივარ, მე ამ ადამიანების გამგზნობ, რომ მათ უყვარ ვარ. ანუ ჩემთვის ეს ადამიანები უკვე არიან როგორც ოჯახის წევრები. თქვენი პოზიტივი აქაც იგრძნობა და ეს სიყვარული აქაც სუფევს. თანამედროვე სამედიცინო აპარატურის ბიომედიცინის და ახალი ტექნოლოგიების ევროპულ პროგრამაშიც ხართ ჩართული, ამაზეც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, რომ გვეყოს ყველაფერზე მცირე ხნით ვისაუბროთ, როცა ვსაუბრობთ თანამედროვე სამედიცინო აპარატურაზე. რას ვგულისხმობთ? რას მოიცავს ეს? მოგეხსენებათ, საქართველოში უკვე ეს ბოლო წლებია თანამედროვე სამედიცინო აპარატურის სიმწირი აღარ იგრძნობა და ჩვენთან ეტაპობრივად შემოდის და შემოდის კიდევ უფრო ახალი თანამედროვე აპარატურა, ანუ ჩვენ პრაქტიკულად რომ არ ჩამოვრჩეთ მსოფლიოს, ჩამოვრჩეთ კი არის შემიძლია გითხრათ, ამიერკავკასიაში თითქმის ერთ-ერთი ისეთი ქვეყანა ვართ, სადაც ყველაზე მაღალ დონეზეა თანამედროვე აპარატურის მხრივ მკურნალობის მეთოდების დანერგვას. დიახ, მე ამავე დროს მოგახსენეთ, რომ მე სამედიცინო უნივერსიტეტშიც ვმუშაობ, ვარ პედაგოგი, მინდა აღვნიშნო აქვე ჩემი მეგობრის და კათედრის გამგის პროფესორის ქალბატონი თამარ სანიკიძის უპრეცედენტო დამსახურება იმასთან დაკავშირებით, რომ ის აქტიურად არის ჩართული ევროკავშირის მიერ არსებულ და გაცვლით პროგრამებში, როგორიც არის ერასმუსის და ტემპუსის პროგრამები და ამ პროგრამებში მისი დახმარებით მე მოვხვდი ზუსტად სამუშაო ჯგუფში და ჩვენ ძალიან ხშირად თითქმის 3 წლის განმავლობაში გვიწევდა ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში მიტინგის ჩატარება, ქალბატონი თამარი ლექციებს კითხულობდა, ჩვენც იქ ვეცნობოდით იმ ახალი თანამედროვე აპარატურების კიდევ და კიდევ უფრო მეტი დანერგვა და გამოყენება, ანუ ბიომედიცინა და რადიაციული მედიცინის გამოყენება საქართველოში და რამდენად უსაფრთხოა ეს და მთელი რიგი საინტერესო რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ შემდეგშიც, დარწმუნებული ვარ, თქვენ კვლავ გვესტუმრებით ქალების ნარატივში. სამუშაო გამოცდილება, როგორც თავადვე აღნიშნეთ, ასევე მიღებული გაქვთ გერმანიაში, რომელიც საკმაოდ განვითარებულია, ვიტყოდი, პიგზია მედიცინის კუთხით და მეთანხმებით ალბათ მოგვიყევით ამ გამოცდილების
თემების შესახებ და თქვენ აღნიშნეთ კიდეც რომ საქართველოში დაბრუნება გერჩივნათ და გადაწყვეტილება მიიღეთ სწორედ იმ კეთილის საქმის გამო, რომელსაც ახორციელებთ დღემდე. თუმცა ის გამოცდილება, რომელიც იქ მიიღეთ, ნამდვილად წაგვადგება არა მხოლოდ საქართველოში, თქვენ პირად განვითარებაშიც მოგეყევით. დიახ, გერმანიაში ნამდვილად პიკზეა სამედიცინო სფერო და არა მარტო სამედიცინო, ყველაზე მეტად რაც ჩემთვის საინტერესო იყო, ეს იყო სოციალური სფერო და ის საპენსიო პროგრამა, რომელიც პროგრამითაც არგებლობენ, განსაკუთრებული აქცენტი ყოველთვის მე მაქვს მოხუცებზე და ეს ჩემი ცხოვრების გზაში, აი ამ ბოლო 5 წლის განმავლობაში განსაკუთრებულად შეიგრძნობა, იმიტომ რომ მე ვაკეთებ საქართველოში მათზე აქცენტს. Რა თქმა უნდა, ყველა ადამიანზე ვაკეთებ, რა თქმა უნდა, ოდესაც რეგიონში მივდივარი, ყველა ადამიანი მოდის ჩვენთან და ყველას ვეხმარებით შესაძლებლობის ფარგლებში. კიდევ ვიმეორებ, მე და ჩემი კოლეგები და აქვე არ შემიძლია აღვნიშნო ერთ-ერთი ახალგაზრდა ადამიანი, ექიმი წარმატებული საქართველოში, რომელიც არის ერთ-ერთი ჩემი ყველაზე მეტი მეგობარი და ყველაზე მეტი წვლილი, ვისაც მიუძღვის ამ საქმეში, ეს გახლავთ ბატონი მურმან ქათარია, ეს არის ერთ-ერთი სერიოზული კარდიოლოგი, ინტერვენციონი და ჩვენ ამას ვამბობ ზუსტად რომ გერმანიაში მიღებული გამოცდილება ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ბოლო 6 თვის განმავლობაში მე მომიწია მუშაობა გერიატრიულ განყოფილებაში ანუ მოხუცთა განყოფილებაში მოხვდი მანამდე ვიყავი კარდიოლოგიურ და თერაპიულ განყოფილებაში იქ მოგეხსენებათ ექიმი თერაპევტი სულ ცვლაშია და სულ გადადის სხვადასხვა განყოფილებებში მე რა თქმა უნდა აქტუალურებული ვიყავი ძალიან ბევრ კონფერენციებში მაქვს იქ მიღებული მონაწილეობა საერთაშორისო ევროპული დონის კონფერენციებში მაგრამ ამ კონფერენციებში მონაწილეობას ეხლაც განვაგრძობ დამოუკიდებლად იმისა რომ მე არ ვიმყოფები ახლა გერმანიაში მოგახსენეთ წეღანაც ხშირად დავდივარ მაგრამ მინდა პირდაპირ აღვნიშნო რა თქმა უნდა იქ არის ძალიან კარგი ძალიან მაღალი დონეა ყველასთვის კარგია თუ კი რაღაცა გარკვეული პერიოდი მოხდებიან უცხოეთში კვალიფიკაციაზე მაგრამ არც ერთი ქართველი ექიმი არასოდეს არ ჩამოუვარდება მისი კვალიფიკაციით და მისი განათლებით და მისი ცოდნით არც ერთი ქვეყნის ექიმს გეთახმეთ პროფესიონალი ყველგან პროფესიონალია სტრესული სამუშაო გარემო გაქვთ მე ასე ვფიქრობ ჩემი გადმოსახედიდან ნამდვილად სტრესში ხართ დღის განმავლობაში ყოველთვის დაძაბული და კონცენტრირებული გაქვთ გონება და ფიზიკურად ყოველთვის კონცენტრირებული უნდა იყოთ როდის ახერხებთ განტვირთვას და რა შეპოვოთ ვიცი რომ მღერით ასევე მუსიკასთან ყოველ შემთხვევაში ახლოს ხართ უკრავთ კიდეც თუ არ ვწდებით ცეკვავთ მაგა შესაძლებლობის ფარგლებში როდის ახერხებთ ამას იცით გაგიკვირდებათ და ეტყვით ჩემი მეგობრები ამბობენ ხოლმე ისე საკუთარ თავზე ალბათ ლაპარაკი ძნელი როდესაც ცეკვავ და მღერი მაშინაც კი პაციენტს ვესაუბრებ მაშინაც კი პაციენტი იმ მომენტშიც კი ალბათ პაციენტი რეკავს ახლა მე იმას ვერ გეტყვით თქვენ რომ ყოველდღე მაქვს ამის საშუალება უბრალოდ ძალიან მიყვარს მუსიკა ბავშვობიდან ძალიან ვეზიარე მიყვართ და ვმღეროდი მაგრამ პირდაპირ მინდა გითხრათ რომ ძალიან მწირი დრო მაქვს იმისთვის რომ ჩემთვის საკუთარ თავს მიუძღვნა აი ეს თუმცა თქვენ ძალიან დიდ სიამოვნებას იღებთ თქვენი საქმიანობიდან იმ კეთილი საქმეებიდან რომელსაც ყოველდღიურად აკეთებთ მე წარმატება მინდა გისურვოთ ძალიან დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის რომელიც უკვე დავაანონსე დიალოგის დაწყებამდე და გელით კვლავ მაკა ჩვენთან სტუდიაში იმედია მოგწანტებით თუ კომფორტულად იგრძენით თავი ცხადია მაკა ბულეიშვილი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით დაგვალოთით ქალი რომელიც ყველაზე კარგად იცნობს კომუნიკაციების ბაზარს, ბოლო დროს მედია ბაზარზე განვითარებულ პრობლემატურ საკითხს ჩაუდგა სათავეში, როგორც მედიატორი და შუამავალი. მან ზუსტად იცის რა სჭირდება ამ ბაზრის განვითარებას. თეონა ბერუაშვილი, საქართველოს საკაბელო ტელევიზიების კავშირის აღმასრულებელი დირექტორი ნარატივით. მოგესალმებით თეონა, უღმესი მადლობა მობრძანებისთვის და დადებითი განწყობისთვის, რომელიც მომგვარეთ უკვე ეთერს გარეთ. ძალიან სასიამოვნო საუბრი, თუმცა საქმეს დაუბრუნდეთ ახლა. ძალიან მნიშვნელოვანი თემა უნდა განვიხილოთ, რომელსაც მოიცვა სრულად საზოგადოება. საქართველოში მოქმედი 6 ტელეარხის რეტრანსლირების უფლება შესაძლოა ერთ კომპანიას მიენიჭოს ეს იყო თემა რომელზეც სწორედ ახლა საუბრობდი და რომელსაც მოიცვა მთელი საქართველო დღეს რა ხდება ამ მიმართულებით პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ამ ეტაპზე შეჩერებულია პროცესი. ჩვენ გქონდა შეხვედრა თავად ამ კომპანიის წამჯემარის წარმომადგენლებთან და მივმართეთ კონკრეტული მოთხოვნებით ოპერატორებმა შეიმუშავეს ის მოთხოვნები, რომელიც მათ ჰქონდათ ამ კომპანიის მიმართ და საერთოდ სამაუწყებლო კომპანიების მიმართ, სამწუხაროდ პასუხი არ მიგვიღია. ანუ რეაგირება არა, შეთანხმება არ ყოფილა, იმიტომ რომ თუ არ დაკმაყოფილდება ის მოთხოვნები, რომლებიც აქვს ოპერატორებს,
მოლაპარაკება წარმოუდგენელია, იმიტომ რომ მათი მოთხოვნები სცდება ყოველგვარ ან საერთაშორისო სტანდარტებს, ევროპულ სტანდარტებს და შესაბამისად ოპერატორები ვერ დაეთანხმებიან იმას, რაც თქვასაც მოუღებელია. თავარი რომ გწოდნო და სწორედ ასოციაციის შექმნის თავარი მიზანი Media Rights Georgia გახდა. ამ დროისთვის რამდენი წევრი ყავთ? არა. ნამდვილად არ გამხდარა, ეს უბრალოდ ეს ბოლო პერიოდი დაემთხვა ისე, რომ ამით გახდა ახლიდან ცნობილი სისტემატურაში 20 წლის გამოცდილება აქვს. კი, 20 წლის გამოცდილება აქვს ჩვენს კომპანიას, როდესაც მე აქ დავიწყე მუშაობა, ის უკვე წარმატებული იყო არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საერთაშორისო მასშტაბით. და ის მისი თავარი ამოცანა თავიდანვე ეს იყო ოპერატორების დახმარება. ჩვენი ორგანიზაცია ყოველთვის უწევდა უფასო სამართლებრივ დახმარებასაც, თუ საჭირო იყო ადვოკატის მომსახურებითაც უზრუნველყოფდა მის წევრ კომპანიებს, შესაბამისად რა საჭიროებებიც დგებოდა რაღაც კონკრეტულ მონაკვეთში, ყოველთვის ოპერატორების გვერდით იდგა და ახლაც ასე და ასე იქნება მომავალში მუშაობ. და კიდევ სხვა მრავალ თემასაც მოიცავ. მრავალ თემაზე მუშაობთ, უბრალოდ საზოგადოების ყურადღების ცენტრში ეს თემა მოექცა. თეონა, მინდა რომ კომუნიკაციების ბაზარით შეგაფასებინოთ, რამდენად შესაძლებელია. მთავარი გამოწვევა რა არის დღეს? მთავარი გამოწვევა ჩემი შეფასებით ეს არის თანამედროვე ტექნოლოგიები. როდესაც მე დავიწყე მუშაობა საქართველოს საკაბელო ტელევიზიების კავშირში, აბსოლუტურად სხვა სიტუაცია იყო, არ იყო ამდენი ტექნოლოგიური სიახლე. დღეს უკვე გადახოვა და პაუზება ძალიან ჩვეულებრივი მოვლენაა. მაშინ არ იყო ასე. კი, მხოლოდ ანალოგური საკაბელო ქსელები იყვნენ და ციფრული. დღეს ძალიან შეცვლილია, ხო? ძალიან გაფართოვდა მომსახურების სახეები. სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ პატარა ოპერატორებს ძალიან გაუჭირდათ ლავირება აი ამ პროცესში და სამწუხაროდ ბევრი დაიხურა, ბევრი გაიყიდა, ვეღარ აუწყეს ფეხი, იმიტომ რომ ძალიან დიდი პრობლემები აქვს რეალურად ფინანსური. ვერ აკმაყოფილებს მოსახლეობა, გადახდის უნარიანი არ არის იმდენად, რომ თქვა შესთავაზო ის მომსახურება, რაც რეალურად უნდა ოპერატორს შესთავაზო, შესაბამისად ვერ იღებს მომხმარებელი ამას, იმიტომ რომ გადახდის უნარია. შესაბამისად აი ეს გამოცდილება დამეთანხმებით უკვე ინტერნეტი ანაცვლებს ტელევიზიას, ანაცვლებს რადიოს, ჟურნალ-გაზეთებს და ასე შემდეგ. საქართველოშიც ნელ-ნელა აქეთ მივდივართ პრინციპში ეს ტენდენცია შეინიშნება დამეთანხმებით. მომგებიანობის კუთხით, რომელი მათგანი შეგვიძლია ვთქვათ დავასახელოთ? მომგებიანობის კუთხე ძალიან რთულია. დღეს აი ოპერატორების მუშაობას თუ გადავხედავთ, მომგებიანი აღარ არის ნამდვილად, ანუ არანაირ უბრალოდ თვითგადარჩენაზე მუშაობენ. ეს არ არის იმიტომ, რომ მხოლოდ ინტერნეტმა ჩაანაცვლა. ინტერნეტ ანუ აქ გამოდის უკვე მეკობრეობა, ერთგვარი, ანუ პირატული კი ბატონო, ამაზეც არ ერთხელ ვისაუბრეთ. აი ეს როგორც საფრთხესუქმნის ავად ტელევიზიებს, ასევე ოპერატორებსაც, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველა იცის, როგორ შეუძლია უყუროს ასურველ ფილმს, ისე რომ საერთოდ არ მიიღოს არც საკაბელო მომსახურება, არც ტელევიზორი არ ჩართოს, ხო? ეს ძალიან დიდი პრობლემა, ამას ებრძვის მსოფლიო და არა მხოლოდ საქართველო. გლობალური პრობლემა. თუმცა ისე რომ ტელევიზიას ჩაანაცვლებს, უახლოს მომავალში ამის პერსპექტივას მაინც ვერ ხედავ, იმიტომ რომ მას ყავს მაინც თავისი მომხმარებელი დღეს. როგორ წარმოგიდგენიათ ამ ბაზრის მომავალი თეორია? ეს როგორ ამ ბაზრის მომავალი მე წარმომედგენია, შემცირდება ტელევიზიების რიცხვით და ოპერატორების რიცხვით, მაგრამ ხარისხი გაიზრდება უცლებად. არაჩვეულებრივი პროგნოზია, მე ვფიქრობ, უშუალოდ თქვენზე გადავინაცვლოთ, იურიდიული ფაკულტეტი დაამთავრეთ, რამდენად ვიცი, რატომ აირჩიეთ ეს მიმართულება. დღის რა ნაწილს უთმობთ ასევე სამუშაოს და განტვირთვას. ვიცი რომ ოჯახი ყავთ, ორი არაჩვეულებრივი ბიჭი. როგორია თქვენი დღის განრიგი? რატომ ავირჩიე ეს პროფესია? თავიდან ან შეიცვალა რაღაც ჩემი, ასე ვთქვათ, მოთხოვნები და ინტერესებიც. ავირჩიე ეს პროფესია, იმიტომ რომ რატომღაც ასე წარმომედგინა, რომ ეს საკანონმდებლო დონეზე თან კანონებთან მუშაობა ძალიან საინტერესო იყო, მათი განმარტება და როგორ შეიძლებოდა ეს გაგვეხადა ვთქვათ უკეთესი. თავიდან უფრო რაღაც კრიმინოლოგიაში ნაშრომები მაქვს გამოქვეყნებული, მაგრამ რაღაც მე ინტერესები შემეცვალა. საერთოდ გადავინაცვლო რაღაც სამაგისტრო ნაშრომი დავიცავი თანამედროვე დემოკრატიასა და ადამიანის უფლებებში. აღმოჩნდა ისე, რომ დღეს საერთოდ კომუნიკაციების მე ასე მგონია, რომ ეს არის ჩემი ძალიან შინაგანი სამყარო. ჩემი სამუშაო დღე არ მთავრდება 6 საათზე, წავედი და აღარ მაინტერესებს რა ხდება სამსახურში. ეს არის ჩემი მეორე ოჯახი. ჩემი სამსახური ეს არის მეორე ოჯახი. ძალიან დიდი დრო მიაქვს, ძალიან დიდი ენერგია მიაქვს, მაგრამ სასიამოვნოა აქ მუშაობა, სასიამოვნოა, იმიტომ რომ მე ურთიერთობა მაქვს საქართველოში ძალიან ბევრ ადამიანთან, ასევე საზღვარგარეთ ყავს ძალიან ბევრი პარტნიორი და შესაბამისად ძალიან საინტერესო სამზარეულოში როდის ტრიალებს თეონა? სამზარეულოში ოჯახს შაბათ კვირას და საღამოდ. რა არის კერძი, რომელსაც დიდი სიამოვნებით ამზადებთ?
სიამოვნების რა გითხრათ, მაგრამ თითქმის ყველაფერს ვამზადებ, რასაც მოითხოვენ ბავშვები. ანუ ბავშვების სიამოვნების მიხედვით იქნება კენდი სამზარეულოში კი, ცხადია. ნამდვილად. კიდევ რა ჰობი გაქვთ განტვირთვისთვის? უკვე პირადად თეონას განტვირთვისთვის ძიმე რომ სამშობლო. გითხრათ მოვა და ხშირად მინდა ჩავთო ტელევიზორზე, უბრალოდ უყურე რა ხდება, მაგრამ ამის დროც ხანდახან არ რჩება, იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო მეაქვს ბავშვ ოჯახსაც. ჰობიც მქონდა, მე 7 წელს ეკავდი და შემდგომ ეს იყო ჩემი ერთ-ერთი გადაცემა, რომ სურდა გამეგრძელებინა, თქვა, მაგრამ აქაც შეიცვალა, იმიტომ რომ რაღაც უცბად გადავწყვეტე, რომ არა, ეს იურისტობა უფრო უკეთესია და ეს ძალიან დამეხმარა სხვათა შორის. შესაძლებელია ცეკვაც, ცეკვისთვის შესაძლებელია დროს გამოყო. კი, გართობა ძალიან მიყვარს, რატომაც არა, განკურთვა. კომუნიკაციაზე საუბრისას ჩვენ მოვაწყობთ ინფრასტრუქტურულად შეიძლება ითქვას ჩვენს სტუდიას შემდეგი შეხვედრისთვის და ერთად ვიცეკვოთ თეონას. ხალისით ვისაუბროთ საქმეზე. ბაზრის მომავალი ჩვენ უკვე განვიხილეთ, თქვენი მომავალი როგორ წარმოგიდგენიათ დაახლოებით 5 წელიწადში ისევ კომუნიკაციებში იქნებით? კი. აქ ვიქნები და იმედი მაქვს, რომ უკეთესი სიტუაცია იქნება და უფრო მეტ დახმარება შევძლებთ იმ ოპერატორებისთვის, რომელიც წევრებიც არიან და არაწევრებისთვისაც, რა თქმა უნდა. თეონა ბერუაშვილი სტუმრობდა ქალების ნარატივს, უღმესი მადლობა მას მოგზაურობისთვის, პირობას ვიტოვებთ რომ კვლავ შევხვდებით, თუ კომფორტულად იგზავნით თავად ხანდია. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, მნიშვნელოვანი და საინტერესო თემები განვიხილეთ იმედია. თქვენთვის ხვალ ტრადიციულ დროს ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა, ტელე პირველის ეთერში ხვდებით მორიგი აქტუალური თემებით. ბედნიერად და საინტერესო ოთხშაბათს გისურვებთ.